უთმატურად უთქვა შეიძლება საქართველოს უკვე დედა აქ მოტკნული აღარაშველი ვარაფერი ანუ რაი როგორ ფიქრობთ რამდენად გახშირდა ეს ქურდობები რასაც ატყობ თქვენ თქვენ ირგვლივ რა ხდება დაიხედე და მიხვდები ყველგან ძველი ბიჭები არიან ნუ აი მაგალითად შინაგან საქმეთა მინისტრი ამბობს რომ კრიმინალიო პირიქითო არისო შემცირებულიო ეგ თუ მაგარი დაბოლილი არ იყოს ბოზიშვილი ყუნწვეთში